იუსტიციის სამინისტროს სამოქალაქო სააგენტო მოქალაქეებს ახალ პროდუქტ პაკეტს თავაზობს ახალი სერვისის თანახმად უცხოეთში მცხოვრებ და მყოფ პირებს საშუალება აქვთ დისტანციური სერვისით ისარგებლონ და მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან ონლაინ რეჟიმში განაცხადონ დაბადების, ქორწინების, განქორწინების, სახელის შეცვლის შვილა დაყვანისა და გარდაცვალების განმეორებით მოწმობების მიღების შესახებ. ვებგვერდის მისამართია პასპორტ გავჯი მოწმობა განაცხადის დარეგისტრირებიდან ორ სამუშაო დღეში იბეჭდება და მისი ღირებულება 50 ლარია. საზღვარგარეთ ყოფ საქართველოს მოქალაქეებს შეუძლიათ სამოქალაქო აქტების განმეორებითი მოწმობები პირდაპირ აპოსტილ დამოწმებული ან ლეგალიზებული მოითხოვონ. აქამდე ორი ცალკე პროცედურა იყო, ცალკე უნდა აიღოთ მინდობილი პირის მეშვეობით სამოქალაქო აქტების დოკუმენტი, ეს არის დაბადების, ქორწინების და სხვა განმეორებითი მოწმობები. ცალკე უნდა გაეკეთებიათ აპოსტილირება ან ლეგალიზება. შესაბამისად, ეხლა პირდაპირ პასპორტ გოვჯიზე შემოსვლის საშუალებით შეუძლიათ ერთიანად გააკეთონ ამასთან დაკავშირებით განაცხადი და ერთიან პროდუქტ პაკეტს იღებენ სამოქალაქო რეესტრის მხრიდან და ფოსტის მეშვეობით მიიღებენ ამ დოკუმენტს მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში.